მოგესალმებით, მოვამზადოთ ბაჟე. ბაჟე ქართული სუფრის განუყოფელი ნაწილია. ბაჟეში შეგვიძლია ჩავალაგოთ ფრინველის ან საქონლის ხორცი, ასევე თევზეული. ბაჟე შეიძლება სუფრაზე მივიტანოთ როგორც ცალკეული სოუსი და მივირთვართ ხორცეულთან ან თევზეულთან. მე დღეს მოვამზადებ ბაჟეს ქათმით. მაქვს ასეთი სოფლის დედალი, რომელსაც მოვხარშავ. ქათამი თუ ვარია, შეგიძლიათ შეწვათ და ისე გამოიყენოთ. მე მოვხარშავ. მოხარშულ ქათამს მსუბუქად მოვაყრი მარილს, დავაფარებ და დავტოვებრო შეგრილდეს. სანამ ჩვენი დედალი ცივდება, მოვამზადოთ ბაჟე. მე დღეს რახან მაქვს ბაჟე ქათმით, გამოვიყენებ ქათმის ბულიონს. ისე ბაჟე შეგიძლიათ მოამზადოთ ოთახის ტემპერატურის წყლითაც. ქათმის ბულიონიდან ამოვიღებ ცხიმს, მოვათავსებ ტაფაზე და ამ ტაფაში შევწვავ წვრილად დაჭრილ ხავს. ერთი, ორი თავი ხახვი გვეყოფა, დამოკიდებულია ხახვის სიდიდეზე. ხახვი უნდა ჩაიშუშოს, არ უნდა შეწითლდეს. გადმოვდგათ და შევაგრილოთ. მიუბრუნდეთ ნიგოს. ერთი საშუალო დედლისთვის დაგჭირდება 400 გრამი ან 500 გრამამდე ნიგოზი. 2-3 კბილი ნიორი და სუნელები. წითელი მწარე წიწაკა გემოვნებით. ერთი ჩაის კოვზი უცხო სუნელი, ამდენივე ქინძი და ყვითელი ყვავილი. ნიგოზი ორჯერ გავატაროთ ხორცსაკეპში ნიორთან ერთად ან დავა ბლენდეროთ. გატარებულ ნიგოსა და ნიორს დავამატოთ სუნელები. დავამატოთ ჩვენი ჩაშუშული ხახვი. აქ შეგვიძლია დავასხათ 1-2 კოვზი ბულიონიდან ამოღებული ცხიმი. ამოვზილოთ, კარგად გადავზილოთ. ზოგადად ამ ეტაპზე კარგად გადაზელავენ და ნიგზიდან გამოწურავენ ცოტა ზეთს, რომ ზევიდან მოასხა. თუმცა ყველა ნიგოზი არ არის ისეთი მაღალცხიმიანი, რომ ეს ადვილი გამოსაწური იყოს. ამიტომ გულს ნუ გაიტეხავთ, ნიგოზის ზეთი იყიდება მაღაზიებში და შეგიძლიათ ეგ გამოიყენოთ. ამატებთ მარილს. უკვე ამოლესილ ნიგოზს დავამატოთ ქათმის ბულიონი, შეგრილებული ოთახის ტემპერატურამდე. აქ ბულიონის მაგივრად შეგიძლია დავამატოთ ოთახის ტემპერატურის წყალიც, ეს თქვენ სურვილზია. ნიგზიანი მასა გავათხელოთ სასურველ სისქემდე და უნდა დავაყოვნოთ 15-20 წუთი. ამ პერიოდში ის კიდევ შესქელდება და შეიძლება კიდევ მოგვიწიოს ბულიონის დამატება და შეთხელება. ასე დავტოვოთ ჩვენი გათხელებული ბაჟე, ჩვენ კი მივუბრუნდეთ ქათამს. უკვე შეგრილებული ქათამი დავჭრათ ნაჭრებად. მე მოვათავსე ღრმა თასში. ბაჟეს სისქე შევამოწმოთ, სანამ გამოვიყენებდეთ. მარილად დავაგემოვნოთ. ბაჟე უნდა იყოს სასურველი სისქისა. მე ჩემი ქათმის ნაჭრები ჩავალაგე ამ თიხის ფორმაში და ზევიდან მოვასხამ ბაჟეს. თუ ბაჟე სასურველ ჭურჭელში გვაქვს მომზადებული, შეგვიძლია ქათმის ნაჭრები ჩავალაგოთ ბაჟეში. ბაჟემ უნდა დაფაროს ქათმის ნაჭრები. ზევიდან მოვასხათ ნიგოზის ზეთი. ნიგოზის ზეთი რო ისეთი ყვითელი შეფერილობის იყოს, გავურიოთ ცოტა ყვითელი ყვავილი. გამოგვივიდა ასეთი სასწაულად გემრიელი კერძი. იმედი მაქვს, რომ ეს ჩემი რეცეპტი გამოგადგებათ. მე კი ახლა დროებით დაგემშვიდობებით, დაგიბრუნდებით ახალი ვიდეოთი და იქამდე კი ბედნიერ დღეებს გისურვებთ. არხზე გვაქვს ქათმის საცივის რეცეპტიც, ასევე ქათმის სალათის სხვადასხვა რეცეპტები და კერძები. ძალიან მოხარულები ვარ თუ ჩვენი ვიდეოები გეხმარებათ მომზადებაში. ჩვენთან უკვე შემოდგომა იწურება და ახალი წლისთვის ვემზადებით. დარჩით ჩვენ არხზე და ბევრ საინტერესო მომზადებულ კერძებს ნახავთ საახალწლო სუფრისთვის.
კომენტარებში მოგწერეთ, რომელ საახალწლო კერძის რეცეპტებს ისურვებდით და ჩვენ გადავიღებთ ვიდეოებს და აუცილებლად გამოვაქვეყნებთ. Იმედი გვაქვს, რომ ჩვენი რეცეპტების დახმარებით წელს საუკეთესო სუფრას გაშლით საახალწლოდ. Გემშვიდობებით და მალე შევხვდებით.